საქართველოს პრემიერის ოფიციალური ვიზიტი ავსტრიაში ირაკლი ხარებაშვილმა პარტნიორებს მადლობა გადაუხადა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის, სუვერენიტეტის მხარდაჭერისა და ქვეყნის გვერდჩიდგომისთვის ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე. ავსტრიის პრემიერი ამბობს, რომ საქართველო ევროპული საბჭოდან და ევროკომისიიდან მკაფიო სიგნალი მიიღო. ავსტრია ამ პროცესს სრულად მხარს უჭერს და მზად არის საქართველოსთან ყველა დონეზე ურთიერთობების გასაღრმავებლად. Кети Кардава გვერდდება პირდაპირ ეთერში პრემიერის ვიზიტის დეტალებით. Მოგესალმებით, კეთი. Დღეს ვენაში გაკეთებულ განცხადებებს და ევროკავშირის წევრი ქვეყნების დედაქალაქების პოზიციებს გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება ჩვენი ევროპული მომავლისთვის. ავსტრია არის ერთ-ერთი სახელმწიფო ევროგაერთიანებიდან, რომელმაც მხარი დაუჭირა საქართველოსთვის ევროპული პერსპექტივის მინიჭებას და ამით ურთიერთობებში საბოლოო მიზნის განსაზღვრას. Ახლა ავსტრიაც და დანარჩენი 26 სახელმწიფო წელოდება თუ როგორ შეასრულებს ევროკავშირში გაწევრიანების მსურველი სახელმწიფო პირობებს, რაც განისაზღვრა ევროკომისიის რეკომენდაციებით. Დღეს ავსტრიის კანცლერმა თქვა, რომ პროცესს მხარს უჭერს და უნდა ჰქონდეს საქართველოს ავსტრიის იმედი. Მან თავარ გამოწვევა დაასახელა ოკუპაცია და აგრესიული მეზობელი. საუბარი იყო ასევე უკრაინაში რუსეთის მიერ წარმოებულ ომზე და კანცლერმა თქვა, რომ რუსეთმა გლობალურ სტრატეგიულ მიზნებს ვერ უნდა მიაღწიოს. Რაც შეეხება საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილმა თქვა, რომ ქვეყნის მთავარი მოტივაცია არის ევროკავშირში გაერთიანება და საქართველომ დაიწყო უკვე რეკომენდაციების შესრულება. ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს პრესასთან საუბრის დროს თქვა, რომ ყველა მაქსიმუმი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ უკრაინაში ომი დასრულდეს, მშვიდობა და სტაბილურობა აღდგეს. Ავსტრია საქართველოს გეოსტრატეგიულ პარტნიორს უწოდებს, აღიარებს საქართველოს ევროპულ მისწრაფებას და სამომავლოდ ევროპის საზოგადოების და ერთობის ნაწილად განიხილავს. ავსტრიის პრემიერმა კარლ ნეჰამერმა საქართველოს მთავრობის მეთაურს ირაკლი ღარიბაშვილს ვენაში პირველად უმასპინძლა. Საქართველოს დეკემბერში ევროკომისიის ახალი ანგარიშის შემდეგ კანდიდატის სტატუსის მისაღებად ევროკავშირის 27 ქვეყნის თანხმობა სჭირდება, მათ შორის ავსტრიის ხმაც. საქართველოს პრემიერი ამბობს, რომ ქვეყნის მიზანი ევროკავშირში გაწევრიანებაა და მანამდე ახალ საფეხურზე გადასასვლელად ხელისუფლება მზადაა რეკომენდაციები ზედმიწევნით შეასრულოს. Ჩვენ განგვესაზღვრა 12 პრიორიტეტი, ასე ვთქვათ, 12 პუნქტი, რომელზეც ჩვენ უკვე დავიწყეთ მუშაობა. ჩვენ გამოვიდით ინიციატივით, რომ ამ პროცესში ჩაერთოს არა მხოლოდ მთავრობა და ჩვენი ხელისუფლება, არამედ მათ შორის ოპოზიციური პარტიებიც, მიიღონ მონაწილეობა სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებმა, იმისთვის, რომ ეს პროცესი გახდეს ინკლუზიური და ფართო ჩართულობა იყოს უზრუნველყოფილი. Ჩვენ ამის გარანტიას ვაძლევთ ჩვენს პარტნიორებს და ჩვენს ევროპელ მეგობრებს. ქართული დელეგაციის მასპინძელმა კანცლერმა რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაციაზე ისაუბრა, უსაფრთხოების გარანტიებზე, სტაბილურ სივრცეზე. ნეჰამერმა მხარდაჭერა დააფიქსირა საქართველოს მიმართ იმ გზაზე, რომელმაც ჯერ სტატუსამდე და შემდეგ სრულფასოვან წევრობამდე უნდა მიგვიყვანოს. Ჩვენთვის, ავსტრიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს მხარდაჭერა ქვეყნისა, რომელიც აღიარებს ევროპულ ღირებულებებს და მისწრაფვის ევროპისკენ. Ამ გზაზე საქართველოს მხარი უნდა დაუჭიროთ, რათა საქართველო გახდეს ჩვენი თანამეგობრობის წევრი. ევროპულმა საბჭომ ჩამოაყალიბა კონკრეტული რეკომენდაციები, თუ როგორ უნდა მოხდეს ამ პროცესის სწრაფად უზრუნველყოფა, და მე ვფიქრობ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი და სწორია. ავსტრიის კანცლერს კითხვა ევროპის კონტინენტზე 24 თებერვლის შემდეგ შეცვლილ უსაფრთხოების არქიტექტურაზე და ახალ პოლიტიკურ დღისწესრიგზე დავუსვით. რუსეთის მიერ უკრაინის წინააღმდეგ დაწყებული ომის გავლენაზე, რომელიც საერთაშორისო სამართლის უგულებელყოფის გამო ყველას ეხება. რუსეთის პრეზიდენტის სტრატეგიამ არ გაამართლა. მან მიიღო საზღვარზე უფრო დიდი და ძლიერი ნატო, რომელიც მზად არის, რომ ბევრად მეტი თანხები ჩადო შეერაღებაში, ვიდრე ეს აქამდე ხდებოდა. ეს რეალურად ნიშნავს იმას, რომ რუსეთის გლობალური სტრატეგიული მიზნები ვერ იქნება მიღწეული. Ომი წარმოადგენს ტრაგედიას უკრაინელებისთვის. საქართველო თავის მხრივ თავშესაფარს აძლევს უკრაინელ ტოლვილებს. საქართველოს ძალიან მძიმე გამოცდილება აქვს კონფლიქტების თვალსაზრისით, თუმცა რეგიონში საქართველო აღიქმება როგორც ძალიან სანდო შუამავალი კონფლიქტურ მხარეებს შორის. საქართველოს მთავრობის მეთაურს კითხვა ავსტრიელმა ჟურნალისტმა ქვეყნის შიდა პოლიტიკურ პროცესებზე, დემონსტრაციებზე და ოპოზიციასთან კომპრომისზე წასასვლელად მზადყოფნაზე დაუსვა. ჩვენთან არის ძალიან ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება,
ძალიან ძლიერი ოპოზიციური პარტიებიც, ოპოზიციური არხები, ტელეარხები. Და სიტუაცია არის რადიკალურად გაუმჯობესებული. Დემონსტრაციების გამართვა ყველა ნებისმიერ დემოკრატიისთვის არის დამახასიათებელი. Ყველა ქვეყანაში იმართება დემონსტრაციები. Მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს დემონსტრაციები, ისე როგორც სხვა დემონსტრაციები, დასრულდა უშედეგოდ. Თავრობა არის სტაბილური, მყარი, ძლიერი და ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი ქვეყნის წინსვლას. Პრემიერმა ავსტრიის მიმართ მადლიერება შეხვედრის შემდეგ ტვიტერზე გამოთქვა. Aktivuri politicuri de economicuri urtiertobebis gapartoebis shesakheb zalian saintereso shekhvedra mkonda Austriis Respublikis Federalur Kansler Karl Nehammertan. Sakartvelos suverenitetisa da territoriuli mtlianobis, iseve rogorts evropuli mistrapebebis mkhardacheristvis Austriis madlobeli var. Vimedovneb rom chveni samomavlo partnioroba qvela formatshi gapartovdeba. Gharibashultan shekhvedras gamoekhmaura Austriis kanslerits. Gvaqs mchidro ekonomikuri urtiertobebis shesabamisat zalian gamikharda premier ministr Irakli Gharibashviltan shekhvedra. Gansakhilveli temebi iqo chveni or mkhrebi tanamshromloba da Evrokavshirtan shemdgomi daakhloebis shesazleblobebi. Saubari sheeqo Ukrainis tsinaagmdeg Rusetis tavdasxmit oms, romelsats chven orive vgmobt. Ar sheizleba daviviqot gaqinuli konfliktebi samkhret Osetsa da Abkhazetshi. Avstriam kapio duchers mkhars Sakartvelos territoriul mtlianobasa da suverenitets. Ambitsiis aqs aseve gansakutrebuli mnishnoloba ეს არის საქართველოს ევროპული მომავალი, საქართველოს ევროპული ინტეგრაცია და ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ ავსტრია, ქვეყანა, რომელიც გამოირჩევა საქართველოს მხარდამჭერი განცხადებებით, აღნიშნული ვიზიტი იქნება ახალი იმპულსი იმისთვის, რომ ავსტრიამ მყარად და ძალიან ძლიერად შეუწყოს ხელი საქართველოს ევროპულ ინტეგრაციას. საქართველოსთვის მინიჭებულ ევროპულ პერსპექტივაზე, როგორც პროგრესისა და შემდგომი ინტეგრაციის მაღალი დონის აღიარებაზე, ასოცირებული სახელმწიფოს მიერ რეკომენდაციების შესრულებაზე, მზადყოფნაზე და უკრაინაში მიმდინარე საომარ მოქმედებებზე საქართველოს პრემიერ-მინისტრი ავსტრიის ეროვნული საბჭოს პრეზიდენტს ესაუბრა. Ძალიან საინტერესო საუბარი მქონდა Wolfgang Sobotkasთან. ავსტრიასა და საქართველოს მთავრობებს შორის თანამშრომლობისა და ურთიერთობების გაძლიერება დიდ წვლილს შეიტანს და გააძლიერებს ჩვენი ქვეყნების პარლამენტებს და საპარლამენტო ჯგუფების თანამშრომლობას. Irakli Gharibashvilma ავსტრიელი პარტნიორები საქართველოში მოიწვია.